მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ჩვენ ხვდებით ერთმანეთს ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ოქროს ტარო, თქვენთვის გაიშლება ოქროს ტარო ასეთ საკითხზე. ალბათ ხვდებით, რომ ჩვენ საუბარი გვაქვს წარმატებაზე, ბედნიერებაზე და ასე შემდეგ. აი ამ დროს ვიღებ ხოლმე აი ამ ტაროს, რაც არის დაკავშირებული წინვალებასთან. როცა საუბარი გვაქვს ბწკინვალებაზე, ბედნიერებაზე, ბედნიერებაზე და კარიერულ განვითარებაზე, ასე ვთქვათ. კარგით, ესე იგი, ჩვენ საუბრობთ თქვენს გზაზე, ამ გზის განვითარებაზე და მსვლელობა ბედნიერებისაკენ. ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ თქვენს მსვლელობას, როგორ ხედავს ბედნიერებისკენ. როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ როგორ ხედავთ ახლა? აი ამ გზაზე დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენზე ვსაუბრებდე. თქვენ როგორ ხედავთ? თქვენ ხედავთ აქ ინტუიციურს, ტელეპათიურს, გზნობიარეს, რაღაც ფარულ ცოდნას ფლობთ თითქოს, რაღაც სამყაროსთან ახლოს ხართ და დაახლოებული, ბნელი და ნათელი ძალებია თქვენში, რაღაც იდუმალი ძალები, იდუმალი ქალბატონი ბრძანდებით, აქ შირიმის უკან რაღაცა ინფორმაცია იმალება, ვნახოთ აბა. თქვენი ფიქრები საწინააღმდეგოს ქესზე, რომელმაც გული გადგინათ, რომელმაც ასე ვთქვათ შემოიტანა თქვენ ცხოვრებაში რაღაც ისეთი უარყოფითი ენერგიებით შემოვიდა ეს პიროვნება, გული გადგინათ და ის კი მშვენივრად გრძნობს თავს. ის მშვენივრად გრძნობს თავს, მაგრამ მოდით ნახოთ აქვე შევეკითხები, რამდენად იყო ეს პიროვნება თქვენი. არა, ეს პიროვნება გავიდა, ასე ვთქვათ, ჩვენ საუბარი გვაქვს წარსულზე. წარსულზე ეს პიროვნება გავიდა, თითქოს კონფლიქტის ზონიდან გავიდა. თავიდან არ იყო ეს კონფლიქტური სიტუაცია, თავიდან ბედნიერად გრძნობდა თავს, მაგრამ მერე და მერე მან გამოამჟღავნა თავისი რაღაც თვისებები და აი აქ თქვენთვის ეს დამალული არ იყო, არ აღმოჩნდა, თქვენ აღმოაჩინეთ მასში ის რაღაც უარყოფითი თვისებები. წარმოდგენილი ხართ როგორც იმპერატრიცა, გამარჯვებული ამ ურთიერთობაში. გამარჯვებული, მაგრამ ამავე დროს გულნატკენი. Ну, ეს ბევრს არაფერს არნიშნავს, როცა ადამიანის ბედს ეხება. რაც ეხება აი ამას, რაღაც დროშია გაწელილი, აი ეს რაღაცა საკითხი, თქვენი მოლოდინი ჩანს, თითქოს უკვე გეგმები გაქვთ, როგორ უნდა მოიქცეთ, რანაირად უნდა მოიქცეთ, ყველაფერი, მაგრამ ჯერ უნდა მოიწესრიგოთ. მოაწესრიგოთ ჯერ რაღაც ერთი საკითხი, რომელიც თუ არ მოაწესრიგეთ, შეგიშლით ხელს და წინ დაგხვდებათ. ამიტომ ეს აუცილებლად უნდა მოაწესრიგოთ ეს საკითხი. აი ამის გამო თქვენ აქტიურად ვერ დგავთ ნაბიჯებს, არადა სურვილების ასრულების პერსპექტივა არის ნამდვილად. რაც შეეხება მესამე არკანს, აი აქ ჩანს თქვენ შეგიძლიათ სიყვარულში, აი ამ პირად ურთიერთობაში დაიმორჩილოთ პიროვნება. Ну, რა თქმა უნდა, ეს თქვენ თუ გინდა, თქვენ თუ თქვენს ინტერესებში თუ შედის, თქვენ შეგიძლიათ ეს. მაგრამ თუ თქვენ რაღაცას შეამჩნევთ ადამიანს, უკვე ეს ინტერესი იხევს უკან და თქვენ როიტყვიან, აი უშვებთ მას თქვენი ცხოვრებიდან. აქ ჩანს თქვენი დაინტერესება რაღაც სხვა პიროვნება ჩანს. ძალიან ძლიერი სიყვარული გწოდნიათ, ძალიან მიჯაჭვულობა გწოდნიათ. ვნახოთ, აი ეს მიჯაჭვულობა ზოგადად რისი მომტანია თქვენთვის. ეს არის ავადმყოფური მდგომარეობა, ემოციურ ავადმყოფური მდგომარეობა, რომლისგანაც უნდა განიკურნოთ ჩემო კარგო. ეს არის თქვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა, თქვენი მიჯაჭვულობა გრძნობებთან, თქვენი მიჯაჭვულობა კონკრეტულ პიროვნებასთან, რომლისგანაც ძალიან ძნელად გამოდიხართ. ძნელად ხდება თქვენი გადართვა სხვაზე. თქვენი ერთგულება ჩანს აქ ზოგადად. მაგრამ რა ვუყოთ მას, როცა ის არ არის ისეთი ერთგული როგორც თქვენ? რა ვუყოთ ამას? ესე იგი შეუსაბამობა ხო ესია? აი ნახეთ, თქვენი ბედნიერება, რომელიც გიახლოვდებათ გზიდან, გზაზე გიახლოვდებათ ბედნიერება. აი ნახეთ,
ეს არის ბედნიერება, რომელიც არ გვაქვს ყველანაირ დაბრკოლებას, ყველანაირ ბარიერს და მოდის თქვენთან. ნახეთ, როგორი ბრწყინვალე არკანია, როგორი ლამაზი არკანია. ბედნიერება, რომელიც მოიჩქარეს თქვენკენ. ვისაც შვილი უნდა, მათ შვილი ეყოლებათ. ვისაც დაოჯახება უნდა, ის დაოჯახდება. ვისაც შეყვარებულის ყოლა უნდა, იმას მას ეყოლება შეყვარებული და ასე შემდეგ. და ნახოთ ახლა ზოგადად. და ნახოთ ახლა მე მაინტერესებს გზა ტაძრისაკენ. მიგიყვანთ ეს გზა ტაძრამდე? მიგიყვანთ? ნახოთ სამი არკანით. თქვენ როგორც ძალიან ისეთი გულუბრყვილო სუფთასულის ადამიანი გელოდებათ კიდევ რაღაცა განსაცდელი ამ პირად საკითხებთან დაკავშირებით. პირად საკითხებთან დაკავშირებით, ასე რომ ამ ტაძრამდე გზა ჯერ ვერ მიგიყვანთ. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ტარო ესე ხედავს. აბა ნახოთ ისე თქვენი გამონათება თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში გამონათება, ბედნიერი გამონათება. როგორ ხედავს ამას ტარო? როგორ ხედავს ამას ტარო თქვენს ბედნიერ გამონათებას თქვენ ცხოვრებაში? მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. რატო ხართ გაორებული? რატო უშლით ხელს ბედნიერების შემოდინებას? რატო უშლით ხელს? ეს თქვენი ემოციები, თქვენი დათრგუნულობა, თქვენი ნეგატიური განწყობა თქვენი ცხოვრების მიმართ, ეს უნდა მოიშალოთ ხალხო. ეს უნდა მოიშალოთ, იმიტომ რომ ცხოვრება თქვენს ხელთ არის, ხო? თქვენ ქმნით თქვენს ყოველ დილას, ყოველ ახალ დღეს, ყოველი ახალი სიტუაცია თქვენ თვითონ ქმნით ამ ყველაფერს. სარკისებური პრინციპით, რასაც ჩვენ ვასხივებთ, იგივეს ვღებულობთ. სარკეში ჩავიხედეთ, გავიცინეთ, გაუცინეთ ჩვენ თავს, გაღიმებულ ადამიანს დაინახავთ, ხო? და ასე შემდეგ. ასევია სამყაროც. გავუღიმებთ სამყაროს, ასეთივე სიტუაცია მოვა. გაღიმებული. აბა ნახოთ. თქვენი ახლო მომავალი. პოზიტივი გვინდა ჩვენ, პოზიტივი. კი ბატონო, აი აქ ჩანს. აქ ჩანს თქვენი ახლო მომავალი, რომელსაც თან ლაიტმოტივად გაყვება სევდა მამაკაცზე. პირადად თქვენ აი ამ დარდის გარეშე იქნებოდით ბედნიერი. მაგრამ რა ვუყოთ ამ დარდს, რომ თქვენ გიჭირთ გამოსვლა? ეს უკვე თქვენი გასაკეთებელია. ამაში ვერავინ ვერ დაგეხმარებათ. თქვენ უნდა გაუშვათ ეს წარსულში. თუ მამაკაცს არ უნდა თქვენთან ყოფნა, თო კითხო ვერ დააბავთ. ამიტომ ეს უნდა შეიგნოთ. უნდა გაუშვათ, ვისაც არ უნდა. ვისაც თავაზობთ, აი თქვენს ხელზე დადებულ თქვენს გულს, თქვენს სიყვარულს თავაზობთ მამაკაცს და ის უარს ამბობს, უნდა გაუშვათ ასეთი მამაკაცი. გაუშვით და თვითონვე მიხვდება თავის დროზე. შეიძლება ისეთ დროს მიხვდეს, როცა თქვენ უკვე საერთოდ აღარ იფიქრებთ მასზე. თქვენი ბედნიერების პერსპექტივა. მაგალითად ორი წლის პერიოდში, ორი წლის არა, ორი თვის პერიოდში, ორ თვეში თქვენი ბედნიერების პერსპექტივა. ამ ბედნიერებაში მოიაზრება თქვენი სულიერი სიმშვიდეც. ვნახოთ აბა. თქვენი განთავისუფლება აი ამ რაღაცა ნეგატიური ფიქრებისგან. ორი თვე. მადლობა ღმერთს, თქვენ გადიხართ აი ამ სიტუაციიდან, თავს აღწევთ. და თქვენ ამაში გეხმარებათ ვიღაც პიროვნება გეხმარებათ, მამაკაცის სახით, რომელიც მთელი გულით და სულით არის თქვენთან. თუმცა თქვენ ნაკლებად ამჩნევდით მას, მაგრამ როცა გაგიჭირდებათ, ის თქვენს გვერდით დადგება და დაგეხმარებათ აი ამ კონფლიქტის ზონიდან გასვლაში. თქვენ ჩახართ მომავალში უფრო გაძლიერებული, აი სადღაც ორ თვეში, წლის ბოლომდე.
თქვენ ჩანხართ გაძლიერებული და სრულიად შეგეძლებათ მართვა სიტუაციის და საკუთარი ემოციების და გრძნობების. ნახეთ, აი ეს თქვენ ხართ გაძლიერებული და გამარჯვებული საკუთარ თავზე, საკუთარ გრძნობებზე. შვენიერია. თქვენ ხედავთ აქ როგორც მაგიური ქალი, ასევე გაძლიერებული. აი ესეთი ქალია თავისუფალი. დიახ, ესეთი ქალია თავისუფალი, რომელიც არ არის მიჯაჭვული რომელიმე გრძნობას. საერთოდ ადამიანი რომელიმე გრძნობაზე, აი მაგათად, ვინც ალკოჰოლზეა დამოკიდებული, ვინც ნარკომანიაზეა დამოკიდებული, ვისაც ძალიან უყვარს მოწინააღმდეგეს სქესი, ნუ ფანატიკურად, აი ძალიან რომ ტირის და ნუ განცდებშია. ესეთი ადამიანები თავისუფლები არ არიან. თავისუფლება არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ახლა ჩავიცვათ ტანსაცმელი და თავისუფლად გავიდეთ ქუჩაში და სადაც გვინდა იქ წავიდეთ, რომელი მაღაზიაშიც გვინდა იქ შევიდეთ. არ არის ეს თავისუფლება. თავისუფლება არის ის, რომ თქვენ სულიერად გრძნობდეთ თავს და თქვენი სული არ იყოს მიჯაჭვული და თქვენი ფიქრები ვიღაცაზე არ იყოს მიჯაჭვული. ვიზედაც ფიქრობთ, მას თქვენგან მიაქვს ენერგია, აი შეიგნეთ. ვიზედაც ფიქრობთ, მას თქვენგან მიაქვს ენერგია. რატო უნდა უგზავნოთ თქვენ ვიღაცას ენერგია? შეიძლება დაუშვათ შვილი, შვილი გამოკვებოთ თქვენი ენერგიით, კი ბატონო, თქვენი უახლოვესი ადამიანი. მაგრამ ადამიანი, რომელიც ჩამოდის თქვენ ცხოვრებაში და განერვიულებთ, რატო უნდა იფიქროთ მასზე და რატო უნდა კვებოთ ის თქვენი ენერგიით, როცა შეიძლება ეს ენერგია უფრო მნიშვნელოვანი მიმართულებით მიმართოთ? ამაზე ღირს დაფიქრება. მოდით ამოვიღოთ ახლა სამი იღბლიანი არგანი, რომელიც იქნება თქვენთვის პროგრამაც. თქვენი სამომავლო პროგრამა. 1 2 3 აქ ჩანს თქვენი ძალიან ცეთი მომეტებული გრძნობები, ემოციები. სამართლიანობის არკანი ამოვიდა. რაღაცა ხდება თქვენ ცხოვრებაში სამართლიანად. სამართლიანად. თქვენი შეყვარებულობა. ძალიან შეყვარებული ხართ. ძალიან. და ამიტომ ეს აკონტროლეთ. ეს არის თქვენი სუსტი წერტილი. ისევ და ისევ ამოვიდა ეს. და ვნახოთ თქვენი ბედნიერი მომავლისთვის. თქვენი ბედნიერი მომავლისთვის აქ ურთიერთობა ჩანს, ორი ადამიანის ურთიერთობა, რომელთაც აქვთ ძალიან დიდი ლტოლვა ერთმანეთის მიმართ, მაგრამ რა ვუყოთ იმ წინააღმდეგობას, იმ ბარიერს რა ვუყოთ, რომელსაც ვერ ლახავენ ეს ახალგაზრდები თუ ეს წყვილი. ეს არის ბარიერი მათ შორის, ვერ უახლოვდებიან ეს. შეიძლება იყოს გზა, ეს შეიძლება იყოს სხვა ქვეყანაში ყოფნა, ეს შეიძლება იყოს დაოჯახება, რა თქმა უნდა, შეიძლება ერთ-ერთი რომელიმე იყოს დაოჯახებული, ეს შეიძლება იყოს აგრეთვე რაღაცაზე დამოკიდებულება, წამალზე ან რაღაცაზე დამოკიდებულება. აი ეს ბარიერი მოიაზრება დაბრკოლებად, რომელიც თქვენ შორის არის. ზოგადად საერთოდ თქვენი ბედნიერება ჩანს აი აქ, იმიტომ რომ ყველაფერი ხდება ისე, რაც თქვენი სულიერი განვითარებისთვის არის საჭირო. თქვენ თვითონ დაინახავთ რა პროცესები დამთავრდება და წავა და რა პროცესები დაიწყება თქვენ ცხოვრებაში, თქვენ სასიკეთოდ. ყველაფერი კარგი მოდის თქვენკენ. კარგს ელოდეთ მხოლოდ. ეს ემოციები ძირითადად დაკვებათ თქვენ. კი ბატონო, აი სულ ემოციები დაკვებათ თქვენ. თქვენი ემოციები შეცვალეთ პოზიტივით, სარგის წინ, აი იმუშავეთ როგორც ვარჯიში ისე. როგორც ვარჯიში, აი ახლა მე თქვენ გეტყვით. სარგის წინ დადექით დღეში 3-ჯერ, გაუცინეთ თქვენს თავს. შეგიძლიათ ცალკე გავხვიდეთ თქვენს ოთახში და ნუ ვინმე რომ არ იფიქროს რომ ავიცი თქვენზე ცუდი რაღაცა, ამიტომ ვითომ უყურებთ კომედიას ან რაღაცა და იცინეთ ხმამაღლა, იხარხარეთ ხახნო, გამოუშვით აი ეს ნეგატივი,
გამოუშვით თქვენგან და ეს თქვენი ცრემლები არის თუ რაც არის თქვენში დათრგუნული ხო ეს სევდა გამოუშვით თქვენგან და აი მოახდინეთ ამის ამ ყველაფრის გარდაქმნა ტრანსფორმაცია მოახდინეთ როგორც აი პოზიტივში გესმით პოზიტიურად გარდაქმნით აი ეს თქვენი ნეგატივი აი ამას გირჩევთ ეს როგორც დავალება აი ესე მიიღეთ რომ ძალიან ბევრი ხმლები ამოვიდა თქვენთან და ეს არის თქვენი პრობლემა და ამიტომ საჭიროა სამყარო ითხოვს და ტაროც გირჩევთ რომ თქვენ გახდეთ უფრო მეტად პოზიტიური რაც სამყაროსაც გაიხარდება და თქვენც უფრო მეტი წარმატება თქვენთვისაც მეტი წარმატება მოვა ცხოვრებიდან როცა აი ასეთი განწყობით იქნებით მიხვდით ხომ ყოველი დღის მიმართ გათენდება ყოველდღე ხო გაიღიმეთ გაგეხარდეთ სას გაუღიმეთ ხრუბლებს გაუღიმეთ მზეს გაუღიმეთ ჩიტებს გაუღიმეთ ყველაფერს გაუღიმეთ იმიტომ რომ ამ დიდ სამყაროში ჩვენ ვართ მიკრო სამყარო მიკრო მსგავსი ღმერთმა თავის ხატად შევქმნა ჩვენ მოკლედ ეს საუბარი ძალიან შორს წაგუღანს აი ესე მოიქეცით და ყველაფერი კარგად იქნება ნახეთ როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება რადიკალურად შეიცვლება პოზიტივით მეტი ღიმილი მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა. გამოიწერეთ ტაროს არხი და აგრეთვე დაალაიქეთ ვიდეო. თითოეული მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, თქვენსა და ტაროშორის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ ტელეფონის ნომერზე 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. ავაჩქარე საუბარი, იმიტომ რომ შემგითხველი მელოდება, მირეკავს უკვე. და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. თქვენს მომავალს შეხვდით ღიმილით, პოზიტივით. მომავალს შეხვედრამდე.